როგორ ხედავს მართლმსაჯულების სისტემა ბავშვებსა და მოზარდებს, რომელი მიდგომა უფრო ეფექტიანია აქცენტირება დასჯაზე თუ არასრულწლოვნების მხარდაჭერასა და რეაბილიტაციაზე, ან როგორ ნაწილდება პასუხისმგებლობა სისტემის სხვადასხვა რგოლზე, როდესაც მოზარდების ყოველდღიურობაში ძალადობისა და დანაშაულის პრევენციაზე ვსაუბრობთ. Სწორედ ამ საკითხებზე ვისაუბრებთ ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად. სტუდიაში შემოგვერთება პარტნიორობა ადამიანის უფლებების იურისტი ანა თავხელიძე. ანა, საღამოშვიდობისა, შეგიძლიათ მოგვიზანდეთ. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის, ანა. მადლობა, რომ ხართ ეს ჩვენთან. მადლობა თქვენს. ერთად. მოკლედ, არასრულწლოვნების უფლებების მდგომარეობაზე თუ როგორ უყურებს სახელმწიფო, მარერთხელ ვისაუბრე ჩვენ ჰეშთეგში მათ შორის თქვენთანაც. თუმცა ყოველთვის საუბარი დგება მაშინ, როდესაც უშუალოდ საზოგადოება იხილავს ისეთ ფაქტს, როგორიც არის, შეიძლება იყოს ფატალური შემთხვევა, იყოს უბედური შემთხვევა, შეიძლება იყოს დაჭრა, გადაცვალება, ასე შემდეგ, და სწორედ ამ დროს აქტიურდება ეს თემები და დღის წესრიგში დგას. ზოგადი შეფასებით უნდა დავისყოთ თქვენთან საუბარი, მანამდე დღის წესრიგში რატომ არ დგას სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც არის არასრულწლოვანების უფლებების მდგომარეობა, საკითხი როგორც ხელისუფლების მიმართულებით, ასევე საზოგადოებაშიც. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. სწორად აღნიშნეთ, როდესაც რაღაცა გახმაურებული შემთხვევა მოხდება და საზოგადოებრივი ინტერესი კონკრეტული ფაქტებით და სამწუხაროდ და ფატალურად დასრულებული შემთხვევის მიმართ არის ზოგადად საზოგადოებრივი ინტერესი, ძალიან მაღალი და სამწუხაროდ არაერთ შემთხვევა გვაქვს ქვეყანაში ამის ბავშვებთან დაკავშირებით, სწორედ ასეთ დროს იწყებს სახელმწიფო უწყებების საუბარს პრობლემებზე, გამოთქვამენ მძაობას ამ პრობლემების მოგვარებაზე, რაღაც პერიოდი აქტიურად მუშაობს, თუმცა შემდეგ საზოგადოებასაც ავიწყდება ეს თემა და სახელმწიფო უწყებებიც იწყებენ ან დაპირებების დავიწყებას. მაგალითად, ჩვენ გვახსოვს ძალიან ტრაგიკული შემთხვევა ლუკას ირაძის, როდესაც სახელმწიფო უწყებებმა, მათ შორის ჩვენც მიგვიწვიეს და გთხოვეს ჩართულობა, როგორ უნდა დაეგეგმათ ცვლილებები, თქვა ბავშვდემორგებული გარემო როგორ უნდა გაუმჯობესებულიყო, განსაკუთრებით სამართალდამცავ ორგანოში. თუმცა ეს პროცესი, დაწყებული პროცესი შეჩერდა და დღეს არ ვიცით ეხლა რას აკეთებს სახელმწიფო უწყებები ამ მიმართულებით. მსგავსი ნაბიჯები ალბათ კიდევ ერთი ტრაგედიის შემდეგ გადაიდგმება, შემდეგ ისევ გაჩერდება ეს პროცესი და ასე ხდება მუდმივად, ასე დავდივართ წრეზე. სამწუხაროდ პრობლემები არსებობს, არსებობდა აქამდეც და ალბათ მომავალშიც იარსებებს, სანამ სახელმწიფოს ექნება ესეთი დამოკიდებულება, რომ დაელოდება რაღაც ტრაგიკულ შემთხვევებს და ამაზე მყისიერ რეაგირებას უბრალოდ დაპირებებით მოახდენს. ანა, ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეა, 1 სექტემბრიდან უნდა ამოქმედდეს ბავშვთა უფლებრივი კოდექსი, ეს სიახლეა სამართლებრივად და ძირითადად მორგებულია, ასე ვთქვათ, ბავშვების საუკეთესო ინტერესის გატარებაზე სხვადასხვა უწყების თუ სამინისტროს დონეზე, შეიძლება ვთქვათ, და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი აღნიშნულ კოდექსში ზუსტად მართლმსაჯულების სისტემას შეეხება, რომ გვითხრა დღეს რა ვითარება და რა რეალობაა ამ მხრივ და როგორ შეიძლება შეიცვალოს კოდექსის ამოქმედების შემდეგ რეალობა. პრინციპში, მიუხედავად იმისა, რომ კოდექსი ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი არის, ასე ვთქვათ, თავმოყრილი არის ყველა ეს მნიშვნელოვანი პრინციპი, რაც დაკავშირებული არის ბავშვებთან, ბავშვთა უფლებებთან და მათ ხელმისაწვდომობაზე მართლმსაჯულების კუთხით, გარკვეული ხარვეზები არის. ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა და პრობლემა, რაც დღის წესრიგში დგას, ეს არის ბავშვების, მოწმე ბავშვების სავალდებულო დაცვის შემთხვევები, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ და გვესმის, რომ ბავშვები პირისპირ რჩებიან სამართალდამცავ ორგანოებთან მარტო ყოველგვარი იურიდიული დახმარების გარეშე, მათ არ ყავთ ადვოკატი, რასაც ზოგიერთ შემთხვევაში ბოროტად იყენებს სამართალდამცავი ორგანო და შემდეგ საკმაოდ მძიმე და ცუდ შედეგებს ხედავთ ხოლმე. ჩვენი მთავარი მოთხოვნა, მათ შორის ეგან შემთხვევა ახსენე, აი იმ შემთხვევასთან დაკავშირებითაც, იყო ის, რომ სავალდებულო დაცვის თქვათ რეგულაცია შემოიღოთ კანონმდებლობაში, თუმცა ეს არ არის ასახული არც არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსში შესულაცლება და არც ბავშვის უფლებათა კოდექსში, რაც არის ცუდი, იმიტომ რომ ბავშვებს ჭირდებათ ადვოკატი და არც ერთი წუთის განმავლობაში ბავშვი პოლიციასთან მარტო არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ის თავს ვერ გრძნობს დაცულად, ერთი ისე და სრულწლოვანისთვის რთული და სტრესული არის სამართლმსაჯულო ორგანოსთან კომუნიკაცია და განსაკუთრებით ბავშვისთვის, რომელსაც ორმაგი და სამმაგი არის, ასე ვთქვათ, ნეგატიური გავლენა სამართალდამცავ ორგანოსთან თანამშრომლებთან. ეს მთავარი, რაც გვინდოდა, რომ ასახული ყოფილიყო საკანონმდებლო დონეზე, სამწუხაროდ ეს არ არის. და ანა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ასე, მარიამ დაიწყო,
ეს თემა ერთია რომ მარტო უნდა დარჩეს ბავშვი, მაგრამ თუ დარჩება, თავისნაირთადაც დარჩება, მეორე მხარემდე კომპეტენტური ამ საქმეში, მათ შორის თქვენი ორგანიზაცია და არაერთი ორგანიზაცია, რომელიც ბავშვთა უფლების კუთხით მუშაობს, ამბობდა რომ ყველა არ შეიძლება რომ იყოს არასრულწლოვანთან და მასთან კონდეს კომუნიკაცია, მას სჭირდება შესაბამისი გამოცდილება, გადამზადება, მე საუბარი მაქვს პროკურორებზე, ადვოკატებზე და სამართალდამცავ სისტემის წარმომადგენლებზე, ამ კუთხით რა ვითარება გვაქვს, მათ როგორც ვთქვით ევალებათ რომ სპეციალური კურსი ქონდეთ გავლილი ბავშვთან ურთიერთობის, ხო? ამ კუთხით რა ვითარება გვაქვს ქვეყანაში და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ აი ეს პრაქტიკა შეიცვალოს და ისეთი ადამიანები არ დარჩნენ ბავშვთან, რომლისთვის მთავარი საქმეა და არა ბავშვის საუკეთესო ინტერესი. კი, ნამდვილად, აქამდე არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი, რომელიც სისხლის სამართლის პროცესში ბავშვის უფლებრივ მდგომარეობას არეგულირებს, ითვალისწინებდა და ითვალისწინებს სავალდებულო სპეციალიზაციას, თუმცა ადმინისტრაციულ და სამოქალაქო სამართლებრივი თაობებში ესეთი სავალდებულო სპეციალიზაცია აქამდე არ იყო და ახლა ბავშვის უფლებათა კოდექსით 1 სექტემბრიდან ეს უკვე სავალდებულო გახდება. ამ ნაწილში ნამდვილად მნიშვნელოვანი, ვთქვათ, ინსტრუმენტი არის ბავშვის უფლებათა კოდექსი. თუმცა სპეციალიზაცია უმრავლეს შემთხვევაში პროკურორები, გამომძებლები და სხვა პირები არიან სპეციალიზებული, მაგრამ პრობლემები მაინც ხდება. ანუ ყველა ის პირი, ვინც კომუნიკაციას ახნევს ბავშვთან, კონკრეტულ საქმეზე, მაგალითად სისხლის სამართლის საქმეზე, არის სპეციალიზებული, მაგრამ ხედავთ, რომ ეს პრობლემები ისევ არის, ისევ ირღვევა ბავშვის უფლებები, რაც იმას ნიშნავს, რომ ასათანადოდ არ ხდება კადრების შერჩევა, ვინც ბავშვებთან იმუშავებს. მთავარი არ არის პირობითად გამოცდის ჩაბარება და საკმარის ქულის აღება იმისთვის, რომ სპეციალიზაცია მოგენიჭოს. პირველი და მთავარი პრობლემა არის დამოკიდებულების პრობლემა, იმიტომ რომ ბავშვებს სჭირდება განსხვავებული მიდგომა და ეს დამოკიდებულება და ეს მგრძნობელობა სამართალდამცავ ორგანოში ფაქტობრივად არ არსებობს, ან არსებობს იშვიათ შემთხვევებში და იშვიათ ერთეულ პოლიციელ შეიძლება ქონდეს ასეთი დამოკიდებულება. ამიტომ ეს მთლიანად გადასახედი არის ეს მიდგომა და განსხვავებული წესი უნდა შემოიღონ სპეციალიზაციის და ძალიან სიფრთხილით უნდა შეირჩეს ყველა ეს კადრი, ვისაც ექნება ბავშვთან შეხება. სხვაგვარად ეს პრობლემა მოგვარებელი დარჩება. ხან ერთია სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების კვალიფიკაციის თუ მზაობის საკითხი და მეორე და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც გახმაურებული შემთხვევები თუ სხვა ინდივიდუალურ შემთხვევები გვესმის, რამდენად ინფორმირებული არის როგორც არასრულწლოვანი ბავშვი, ასევე ბავშვების მშობლები იმის შესახებ, თუ როგორ უნდა წარიმართოს გამოკითხვის პროცესი. აი ამ მიმართულებით რა არის მნიშვნელოვანი, რომ მიცოდნენ როგორც არასრულწლოვანმა ბავშვებმა, ასევე მათ მშობლებმა და როგორ შეიძლება ამის შესახებ, ასე ვთქვათ, ყოველდღიურად უფრო მეტმა ადამიანმა გაიგოს, როგორ უნდა წარიმართოს გამართული გამოკითხვის პროცესი. პირველ რიგში საზოგადოების ინფორმირება არის ისევ და ისევ სახელმწიფოს ვალდებულება და სახელმწიფომ უნდა მიაწოდოს საზოგადოებას ინფორმაცია განსაკუთრებით ბავშვებს, მათი უფლებების შესახებ და განსაკუთრებით სამართალდამცავ ორგანოებთან თანამშრომლობის და ურთიერთობის პროცესში რა არის მათი უფლებები, ისე როგორც მათ მშობლებს. მას შემდეგ, რაც ბავშვი მოხდება მაგალითად პოლიციის შენობაში და რაიმე საგამოძიებო მოქმედება იქნება, თუ უბრალოდ გასაუბრებას ატარებს პოლიციის თანამშრომელი, აუცილებლად მას უნდა განუმარტოს ყველა ის უფლება, რაც მას აქვს იმ მომენტისთვის კონკრეტულ, ვთქვათ, იმ პროცესში და ასევე უნდა მიაწოდოს ინფორმაცია, ზოგადად რა ხდება, რასთან დაკავშირებით იბარებს და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ძალიან მარტივი პროცედურა იმისთვის, რომ თუნდაც ბავშვი იყოს მშვიდად და მისი მშობელიც იყოს მშვიდად და მას მიაწოდოს საკმარისი ინფორმაცია. ნდობის მოპოვების პროცესი არის, ასე ვთქვათ, ან პირველი საფეხური ეს არის, რომ ბავშვს მიაწოდო ინფორმაცია, რატომ ხდები, მან უნდა იცოდეს, როგორც სრულწლოვან ადამიანს ვაწვდით ინფორმაციას და ვუმარტავთ უფლებებს, ასევე ბავშვებს უნდა განგუმარტოთ, იმიტომ რომ ისინი არიან ჩვენი თანასწორები და უბრალოდ განსაკუთრებული მიდგომა სჭირდებათ, არა ვთქვათ, ნაკლები უფლებები აქვს პირიქით, უფრო მეტი უფლება აქვს და უფრო მეტი სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ მათთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, პირველი ყველაზე ფუნდამენტური ეს არის, რომ ადვოკატის პოლის უფლება აქვს ბავშვს და ეს რა თქმა უნდა არ უნდა იყოს ფორმალობა და მაგალითად გამოკითხოს ოქროში დაწერილი, რომ მან უარი განაცხადა ადვოკატის ყოლაზე, თუმცა იცოდა ბავშვმა ამის შესახებ, მას უნდა ჰყავდეს ადვოკატი და ამის შესახებ ყველა რესურსი უნდა მიმართოს სახელმწიფო იმისკენ, რომ ბავშვი ადვოკატის გარეშე არ დარჩეს პოლიციის შენობაში. ანა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასე არის, რის გარეშეც ვთქვათ
ვერ წარმოგვიდგენთ თქვენ საუბარი, ეს არის ბოლოს დროს გახმაურებული საქმე, ბოლოს წლების გულის ხომ ეს არალიძის საქმე, შაქარაშვილის საქმე, სადაც ახალგაზრდების საკითხი ვიდგა იმ თვალსაზრისით, რომ გამოძიებასთან თანამშრომლობის საკითხიც იყო ძალიან მწვავე გულის ხომ იმას, რომ საქმეში არაერთგზის ხდებოდა ჩვენებები ცვლება. ეგ ცალკე საკითხია, თქვა, ეს იყო ძალდატანებით, ვიღაც ადამიანების ჩარევით, ჩინოსნების თუ ასე შემდეგ. აი ამ კუთხით როგორია ჩვენს ახალგაზრდებში ზოგადად სამართლიანი მოქალაქის გაცნა და ზოგადად პასუხისმგებლიანი მოქალაქის გაცნა? ვინ არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ სწორედ მათ ესეთი დამოკიდებულება ჩამოუყალიბდეს ზოგადად სამართლიანობის შესახებ და იმის შესახებ, რომ მნიშვნელოვანია საზოგადოებაში მათ საკუთარი ვალდებულება მოიხადონ, თუნდაც იმ კუთხით თუ არის დანაშაული თქვან ამის შესახებ. ზოგადად სამართალდამცავი ორგანოებისადმი ნდობა საზოგადოებას ექნება თუ არ ექნება, ეს არის სახელმწიფოზე და თავად სტრუქტურაზე დამოკიდებული. ცხადია და ის, რომ ბავშვები და არა მხოლოდ ბავშვები, სრულწლოვანი პირები ძალიან იშვიათად თანამშრომლობენ ხოლმე გამოძიებასთან, თავიანთი სურვილით და კეთილნებით და თავის მოქალაქეობრივ ვალს იშვიათად ხდიან. და ეს არის საზოგადოების პრობლემა, სახელმწიფოს პრობლემა პრინციპში, იმიტომ რომ სახელმწიფო უნდა იმუშაოს აქტიურად ამ კუთხით. ბავშვებს არ აქვს ნდობა სამართალდამცავი ორგანოებისადმი, განსხვავებული შეხედულებები და სტერეოტიპული ხედვა, თქვა, პოლიციასთან თანამშრომლობის, პოლიციაში დარეკვის კუთხით, ისევ არსებობს და საკმაოდ მრავლად გვაქვს ასეთი შემთხვევები, თუმცა ზოგადად ის დამოკიდებულებები, რასაც ბავშვები გრძნობენ პოლიციის თანამშრომლების მხრიდან, არათანასწორი აღქმა, ბუნებრივია გავლენას ახდენს შემდგომში მათთან ბავშვების თანამშრომლობაზე. და ჩვენ გვაქვს მაგალითად შემთხვევები, როდესაც არათუ არაეთიკურად იქცა პოლიციის თანამშრომლობა ძალადობრივ ქმედებებსაც ახორციელებს ბავშვის მიმართ და ბუნებრივია იმ ბავშვს ალბათ აღარ იქნება არასოდეს ნდობა პოლიციის მიმართ, იმიტომ რომ ცუდი გამოცდილება აქვს, პირადი გამოცდილება და ცხადი ასეთ შემთხვევებს სახელმწიფო დაფარვით, რაღაც ჩაფარცხვით კი არ უნდა პასუხობდეს, პირიქით ძალიან მყისიერად და სწრაფად ეფექტურად უნდა რეაგირებდეს, რომ ბავშვის თვალში სტრუქტურა ნდობა აღიდგინოს. ანა, ერთგვარად შეგვიძლია უკვე შევაჯამოთ საკითხი და მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმაზე, თუ რა მხრივ გვჭირდება სისტემური რეფორმა და ამ რეფორმის პროცესში რომელ რგოლს, რა ფუნქცია უნდა დაეკისროს, როგორც არის იგივე სკოლა, ასე ვთქვათ, საზოგადოება, ოჯახი და სახელმწიფო სხვადასხვა უწყება. კი, აუცილებლად, როდესაც საქმე შეეხება ბავშვს, ნებისმიერ კონკრეტულ საქმეზე ყველა უწყება უნდა იყოს ჩართული, ვისაც რაიმე ფორმით შემხებლობა აქვს ბავშვთან. მართალია, ძალიან ხშირად გვეუბნებიან სახელმწიფო უწყებები და ახსენებენ კოორდინირებულ მუშაობას, მაგრამ პრაქტიკაში როგორც წესი ეს ასე არ ხდება და ჩვენ თუ ვართ ჩართული, გვიწევს ადვოკატებს, მაგალითად პროკურორს მივწეროთ, რომ ახლა ეს უწყება უნდა ჩართოს, ამ უწყებას ამ თემაზე უნდა მიმართოს და ასე შემდეგ. ბუნებრივი ამის კარნახი სახელმწიფოს არ უნდა ჭირდებოდეს და თავად უნდა უზრუნველყოფდეს ყველა სუბიექტის ჩართვას, იმიტომ რომ სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა ფორმით ჭირდება ბავშვს დახმარება, როგორც სკოლის, ასევე ოჯახის მხრიდან, ასევე სოციალური მუშაკის, ასევე გამომძიების და პროკურორის მხრიდან მხარდაჭერა და ბოლოს, რა თქმა უნდა, სასამართლოს მხრიდან, თუ სასამართლოს განჯადი არის ეს საქმე. ბუნებრივია ყველა რგოლი უნდა იყოს ჩართული და რაც თავია, ყველა სუბიექტი და პირვისაც ექნება ბავშვთან შეხება უნდა იყოს სპეციალიზებული და მას უნდა ჰქონდეს სათანადო მგრძნობელობა და უნარჩვები იმუშაოს ბავშვებთან. ანა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, ამ საუბრისთვის. ანა თავხელიძე, ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი იყო, ჰეშტეგი სტუმარი, საუბრობდით ბავშვთა უფლებებზე. ჩვენ გემში დობებით, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა სტუმრობისთვის.